დიასახლისებისათვის რთულია პრინციპში წიგნის შერჩევა, იმიტომ რომ ასე ერთგვაროვანიც არ არის დიასახლისი და ასე ერთნაირ დიასახლისაც ვერ ნახავ. სხვადასხვა კატეგორია არსებობს მოგეხსენებათ. არიან მიამბოხე დიასახლისები, არიან მომლოდინე დიასახლისები, ასე ვთქვათ, მუდმივ მოლოდინში მყოფნი არიან მაღალი თვით შეფასების მქონე დიასახლისები და არიან დაბალი თვით შეფასების მქონე დიასახლისებიც, ასევე ჩუმი სკეპტიკოსები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დღეს მე შეურჩიე დიასახლისებს ყოველგვარი რაღაცნაირი ქვეტექსტუალური მინიშნების გარეშე სიმონ დე ბოვუარის სასოწარკვეთილი ქალი. სათაური არაფერ შუაში არ არის, ვიმეორებ ჩემს კონტექსტთან. მაგრამ თავისთავად ალბათ სიმონ დე ბოვუარი უფრო დააფიქრებთ ჩუმი რევოლუციის მომლოდინე დიასახლისებს, ვინაიდან თვითონ სიმონ დე ბოვუარი მოგეხსენებათ იყო ალბათ ფემინიზმის დედა, მამაც შეიძლება ასე ითქვას, და შესანიშნავი ფილოსოფოსი, მწერალი უპირველეს ყოვლისა, და არ ვიცი თვითონ სიმონას ეს ამოვნებოდა თუ არა ასე დახასიათება მისი, მაგრამ ნუ ჟან პოლ სარტრის ცოლიც. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია, იყო მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი, ბუნებრივია, კაცობრიობისთვისაც არც მეტი არც ნაკლები და თავისთავად თვითონ აი ამ ტენდენციის თვალსაზრისითაც, ვინაიდან სიმონა ბევრით არის დამოკიდებული სარტრზე, დიდად განსაზღვრავს სარტრის არსებობა მის მწერლურ თუ პოლიტიკურ თუ ესთეტიკურ ხედვას, მაგრამ პრინციპში ეს ორი მწერალი, ეს ორი მოაზროვნე ძალიან განსხვავებულია ერთმანეთისაგან. ნუ ჯერ ისინი იყვნენ კომუნისტები მოგეხსენებათ, თუმცა ნუ ევროპული კომუნიზმი მაინც სხვაგვარია, მიუხედავად იმისა, რომ სარტესა და სიმონაც კარგა ხანს ცდილობდნენ გაემართლებინათ გარკვეული პროცესები ერთი მხრივ, რაც ხდებოდა საბჭოთა კავშირში, მაგრამ მეორე მხრივ ისინი იყვნენ სწორედ პირველები, ვინც კრიტიკა, ვინც ასე ვთქვათ, რომელთაც რადიკალური კრიტიკის არელიდებოდათ იგივე საბჭოთა კავშირის. ნუ ეს სხვა ამბავია და ძალიან სერიოზული ამბავია, მაგრამ ამ შემთხვევაში მე მინდა დიასახლისებს ურჩიო აი ეს რომანი, უფრო სწორედ სამი რომანისგან შემდგარი წიგნი, სასოწარკვეთილი ქალი, რომელიც გამოსცა ფრანგულმა ინსტიტუტმა საქართველოში, თარგმანი კი ეკუთვნის გიორგი ძნელაძეს. ეს არის სამი ამბავი, სამი პრინციპში მარტოხელა ქალის ამბავი, რომელთაც იმედები გაუცრუდათ ერთი მხრივ, რაღაც შიშები აქვთ, ასევე ფიქრობენ, რომ ცხოვრება მათ რაღაც საინტერესო ამბებს თავაზობდა და მათ თამის დანახვა ვერ შეძლეს, ან ვერ დააფასეს და ახლა ამ დროის მობრუნება შეუძლებელია, ან რაღაც ინფანტილიზმის გამო არასწორი შეფასებები გააკეთეს და ვინც უნდა ყვარებოდათ, ისინი არ შეუყვარდათ და კიდარჩენ ასე სად რა ქვია ხო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თვითონ ეს რომანიც არის შესანიშნავი იმ კუთხით, რომ თავისთავად სიმონ დე ბოვუარი არის საკულტო ტექსტის, სოციოლოგიურ, ფსიქოლოგიურ, ისტორიული ტექსტის ავტორი და ამ ტექსტს ეწოდება მეორე სქესი, რომელმაც ძალიან დიდი სკანდალი და შოკი გამოიწვია საფრანგეთში და დღემდე იწვევს კიდეც თემსოფლიოში, იმიტომ რომ ეს არის ალბათ ფემინიზმის манифеסטי, ეს არის კულტუროლოგიური და ვიმეორებ ისტორიული გააზრება ქალის როლისა სხვადასხვა კულტურებში, სხვადასხვა ეპოქებში, სხვადასხვა ტრადიციებში და არის ძალიან საინტერესო წიგნი. სარტრთან ერთად ყოფნის ამბავი და თავისი ამბავი სიმონა მაღწერა თავის, მე ვფიქრობ, სრულიად შესანიშნავ მემუარებში, რომელსაც ასევე ძალიან ბევრი კრიტიკოსი ყავს, მაგრამ მე ძალიან მიყვარს, რომელსაც ეწოდება სიტუაციათა ძალა, შეიძლება ასე მოვთარგმნოთ, მაგრამ ამ გენიალური წიგნის შესახებ მე უკვე მაშინ ვისაუბრებ, როდესაც გავცდები აი ამ სამზარეულოს
კედლებს. აქამდე კი კიდევ ერთხელ ვურჩევ რევოლუციის მოლოდინში მყოფ დიასახლისებს, რომ წაიკითხონ სიმონ დე ბოვუარის სამი ძალიან საინტერესო პატარა რომანი, რომელიც გაერთიანდა სათაურით „სასოწარკვეთილი ქალი“.